ცხრა სტარტაპერმა ინვესტორებს საკუთარი მუშაობის შედეგები გააცნო. თბილისში სტარტაპ პრეაქსელერატორის დემო დღე იმართება. ღონისძიების მიზანი ადგილობრივი ტექნოლოგიური სტარტაპების განვითარება და მათთვის ინვესტიციის მოზიდვის შესაძლებლობის გაზრდა. ღონისძიების ორგანიზატორი Impact Hub თბილისია. Мы ძალიან მოკლედ გეტყვით ჩვენი პროგრამის. ფიშერის მოსვენაში თითოეული სტარტაპი წარმოდგება სამ ვერ შედგებოდა რომ არ ყოლოდა ძალიან ცივი ერთგული მხარდამჭერი. Сейчас это все правда, вот здесь даже очень ძალიან დიდი გულისხმობით მოსმენთ. Первый день самарништа, მეოთხე ნაკადი, დამატება გამოცდილება ჩამოიტანა. Impact Hub თბილისის სტარტაპ პრეაქსელერატორი უკვე მეოთხედ ჩატარდა. ჩვენ მთლიანობაში 80-ზე მეტი სტარტაპი მოვამზადეთ. ვფიქრობ, რომ წლევანდელი წელი იყო ნამდვილად განსაკუთრებული. ჩვენმა პრეაქსელერატორმა ძალიან საინტერესო თანამშრომლობა დაამყარა სტარტაპ WiseGuys-თან, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი აქსელერატორი ესტონეთიდან და ჩვენ სტარტაპებს ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ პროგრამის ფარგლებში გამგზავრებული იყვნენ ტალინში, გაცნობოდნენ ესტონურ სტარტაპ ეკოსისტემას და ასევე ძალიან საინტერესო ტრენინგებში მიიღოთ მონაწილეობა. დღევანდელი დღე არის რაღაც შეჯამებასავით ამ პერიოდის განმავლობაში, რაც გავიარეთ სტარტაპებმა. დღეს დავფიჩავთ ჩვენ პროდუქტებზე, ჩვენ ხედვებზე და მოლოდინები ესე კონკრეტული ჩვენ არ გვაქვს, მაგრამ მთავარი მიზანი ის არის, რომ ჩვენი ნამუშევარი ამ პერიოდში და ჩვენი ხედვები აუდიტორიას გავაცნოთ, ვით დღეს შემოგვიერთდება.